მოგესალმებით კრიპტალის მეგობრები, კვირის ბოლოს ტრადიციულად ჩვენი კვირის მიმოხილვის კვირის სიახლეების ვიდეოთი გიბრუნდებით. ძირითადად ციფრულ აქტივებზე განვითარებულ საფასო ტრენდებთან ერთად მნიშვნელოვან სიახლებსაც გაგაცნობთ და მათ შორის საქართველოსთვის ყველაზე საინტერესო Coinbase-ის შემთხვევა, რადგან სწორედ ქართველ იუზერებს დაურიცხა უმსხვილესმა ამერიკულმა ბირჟამ ათეულობით მილიონილარის სრულიად შემთხვევით რაღაც პროგრამული ბაგის გამო. ბაშასე დარჩი ჩემთან ერთად ვიდეოს ბოლომდე. მე იოსებ ბოლქვაძე ვარ და თქვენ უყურებთ კრიპტალის მეგობრების ყველაზე უფრო კრიპტო არხს ქართულ YouTube სივრცეში. საფასო დინამიკის კუთხით ძირითად ციფრულ აქტივებზე მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული არაფერი მომხდარა. ბიტკოინის ფასი დაახლოებით 20000-დან 21000 დოლარამდე, ხოლო ეთერიუმის ფასი 1500-დან 1600 დოლარამდე მერყეობდა. Ну, შესაბამისად, ორივე ციფრულმა აქტივმა გააგრძელა მყარი მხარდაჭერის, საფასო მხარდაჭერის შენარჩუნება. ბიტკოინის შემთხვევაში 20000 დოლარიან, ხოლო ეთერიუმის შემთხვევაში 1500 დოლარიან ნიშნულებს. მოუთმენელდება სოფლიო კრიპტო საზოგადოებას დიდ მეორე ციფრული აქტივის ეთერიუმის მერჯს, რომლის მიხედვითაც ეთერიუმი proof of work პროტოკოლი და proof of stake პროტოკოლზე უნდა გადაეწყოს, ასე ვთქვათ. მოსალოდნელია, რომ აღნიშნული მერჯი 19 სექტემბრისთვის დასრულდეს და მერჯის წარმატებით დასრულების შემთხვევაში შესაძლებელია ეთერიუმის მოკლევადიანი ნორმალური ფამფიც კი ვიხილოთ. აქვე დავამატებ და თუ არიცით და გაინტერესებთ რა არის ზუსტი განსხვავება proof of work-სა და proof of stake პროტოკოლებს შორის და ტრანზაქციების ვალიდაციის აი ამ ორ მეთოდს შორის, გირჩევთ უყუროთ ჩემი კოლეგის გიორგი გვაზავას ვიდეოებს, რომლისაც ქვემოთ აღწერაში ლინკა დაგდაურთავ. კვირის გამონაკლისების სახით შეგვიძლია ვახსენოთ პირველი ჰელიუმი, რომელიც 30% დაიქრაშა და მისი ფასი კიდევ უფრო შემცირდა და შესაბამისად ისედაც უაზრობად ქცეული ჰელიუმის მაინინგი კიდევ უფრო უაზრობად იქცა სამწუხაროდ და მეორე სკუ ტერაკლასიკი, რომელიც 10% დაიპამპა, ანუ გაურმაგდა ფასში და შედეგად მისი ფასი 0.0025 დოლარი გახდა. ტერაკლასიკზე დავაზრდებ ორი სიტყვით, რომ ტერაკლასიკი სინამდვილეში ძველი და ყველასთვის კარგად ნაცნობი ტერალუნას ტოკენია, რომლის ბლოკჩეინზეც გაშვებული სინთეტიკური stable coin-ის UST-ს დაკრაშვის შემდეგ მისი ფასი თითქმის ნულს გაუთანაბრდა, ხოლო შემდეგ ბლოკჩეინის დაფორკვის შემდეგ ცალკე დატოვეს, ასე ვთქვათ, ტერალუნას ძველი ჩეინი, რომელსაც ახლა ტერაკლასიკს ეძახიან, სწორედ აი ეს ტერაკლასიკი დაიფამფა 100%-იანად გასულ კვირას. ახლა კი სიახლეები და როგორ გამდიდრებს უმსხვილესი ამერიკული კრიპტო ბირჟის Coinbase-ის დეველოპერებმა ბევრი ჩვენი ჯიგარი თანამემამულე, მათ შორის ბევრი ჩვენი მეგობარი სხვათა შორის. ყველაფერი დეველოპერების შეცდომით დაიწყო, რომლებსაც როგორც ჩანს ერთ-ერთი აპდეიტის დროს გარკვეული პროგრამული ბაგი გაეპარათ და შედეგად პლატფორმა Coinbase-ის პლატფორმა ლარის კურს 2 მძიმით უფრო ნაკლები მოცემულობით აღიქვავდა, ანუ 10ჯერ უფრო ნაკლები კურსით აღიქვავდა ვიდრე სინამდვილეში ეროვნული ბანკის კურსით იყო განსაზღვრული. შედეგად Coinbase-ის კრიპტოდან ლარში ვიზა მასტერკარდზე გადაცვლის ფუნქციონალში შესაძლებელი გახდა ლარის 10ჯერ უფრო მეტი კურსით გადაცვლა, ანუ პირობითად 400 ლარი სინამდვილეში 400 ლარის ბიტკოინის გაყიდვის შემთხვევაში Coinbase-ის პლატფორმა თქვენ და თავის მომხმარებლებს 40000 ლარს უსვავდა ვიზა მასტერკარდ ანგარიშზე. რა თქმა უნდა, ეს გამაზვა ქართულ მომხმარებელს უყურადღებოდა და არც უნდა დარჩენოდათ. მალევე ბევრმა ისარგებლა ამ ეგრეთ წოდებული არბიტრაჟი შესაძლებლობით და შედეგად სულ რამდენიმე საათში, დღის პირველ ნახევარში, ათასობით იუზერმა შეძლო 10ჯერ უფრო მეტი კურსით ლარის განაღდება საკუთარი ვიზა მასტერ ფარდების გამოყენებით. ჯერჯერობით არც Coinbase და არც ქართული ბანკები ამ არბიტრაჟის საშუალებით განაღდებული ფულის მოცულობას არასახელებენ, არასაჯაროვებენ, მაგრამ შექმნილი სიტუაციის მასშტაბებიდან გამომდინარე სავარაუდოა, რომ Coinbase-მა დაახლოებით 10ეულობით მილიონი ლარი იზარალა აი ამ შეცდომის შედეგად. საინტერესოა, რომ მალევე Coinbase-მა ტრანზაქციების დარევერსება და ქართული ბანკებიდან თანხების უკან დაბრუნება მოითხოვა და შედეგად რამდენიმე ქართულმა ბანკმა გარკვეულ მომხმარებლებს ანგარიშებზე გაუყინეს არსებული ბალანსები. თუმცა როგორც იურისტები ვარაუდობენ, საქმე თლადეს ემარტივად არ არის. აღსრულების სირთულეს რომ თავი დავანებოთ, რადგან ბევრმა მომხმარებლებმა უკვე მოახერხა და ეს თანხები ქეშად გაიტანეს ბანკომატებიდან და ბანკის სალაროებიდან, ანგარიშზე არსებული თანხების დარევერსებაც ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად შეიძლება საკმაოდ ჩახლართული და რთული პროცესი აღმოჩნდეს და შეიძლება შეუძლებელიც კი იყოს. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შემდეგი ვიდეოსთვის მოვამზადებთ უფრო კვალიფიციურ ინფორმაციას ჩვენი იურისტების, ასე ვთქვათ, ექსპერტიზაზე დაყრდნობით და მოგაზრდით დეტალურ ინფორმაციას თუ რა შეიძლება მოხდეს ამ თანხებთან დაკავშირებით. ამიტომ არ გამოტოვოთ ჩვენ შემდეგი ვიდეო და დააჭიროთ ზარისღილაკს ხელი, რათა გვიყუროთ და იყოთ უფრო ინფორმირებული თუ რა შეიძლება მოუვიდეს
თქვენს ბანკის ანგარიშზე გაყინულ თანხას თუ რა თქმა უნდა გაგიყინდათ ბანკო და თქვენც მოახერხეთ სარგებლობა Coinbase-ის აი ამ შეცდომით. ახლა გადავდებ სოფლიო სიახლეების განხილვაზე. აღსანიშნავია და როგორც ჩანს Coinbase-ი ერთადერთი არ არის და მსგავსი შეცდომები ხშირად მოსდით ხოლმე სხვა კრიპტო პლატფორმებსაც. გასულ კვირას USA Today-ის ინფორმაციით ცნობილი გახდა, რომ 6 თვის უკან კრიპტოკომსაც მოუვიდა მსგავსი შეცდომა და მათ შემთხვევით 10.5 მილიონი ავსტრალიური დოლარი გადაურიცხეს ერთ-ერთ ავსტრალიელ ქალს. როგორც აღმოჩნდა კრიპტოკომმა, ეს შეცდომა ვერ აღმოაჩინა მთელი 6-7 თვის განმავლობაში და მხოლოდ ამ პერიოდის შემდეგ აუდიტის შედეგად შეძლო ამ შეცდომის და ამ ტრანზაქციის აღმოჩენა. მალევე მიმართეს სამართალდამცავ ორგანოებს, მაგრამ ბუნებრივიც იყო, რომ ეს ავსტრალიელი ქალბატონი ტყუილად არ მოცდებოდა და მან როგორც აღმოჩნდა უკვე მოახერხა ამ ფულის დახარჯვა 1,000,000-ად. სახლი შეიძინა, რომელიც შემდეგ თავის დაზე გადააფორმა, ნაწილი ფული თავის შვილს მისცა და ამრიგად კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თუ რამდენად მოახერხებს კრიპტოკომი აი ამ შეცდომის შედეგად გადარიცხული თანხის სრულად მაინც უკან დაბრუნებას. სამწუხაროდ კიდევ უფრო ხშირია ისეთი შემთხვევები, როდესაც თავად ბირჟის ფლობელები ან ბირჟის მენეჯერები იპარავენ ხოლმე მომხმარებლების ფულს. მსგავსი ასეთი შემთხვევა მოხდა თურქული უმსხვილესი ბირჟის Thodex-ის შემთხვევაში, როდესაც გასულ წელს ბირჟა უეცრად გამოირთო და პლატფორმის 400,000 იუზერის ფლობელობაში არსებული, პირობითად ფლობელობაში არსებული თითქმის 2 მილიარდი დოლარის კრიპტოც უკვალოდ გაქრა. თუმცა ბირჟის დამფუძნებლის და აღმასრულებელი დირექტორის ფარუკ ოზერის ბედნიერება როგორც ჩანს თითქმის არ გაგრძელდა, გასულ კვირას ცნობილი გახდა, რომ ის ალბანეთში დააკავეს. აი ეს ჯიგარი, კარგად შეხედეთ. და მისი ექსტრადაცია იგეგმება თურქეთში უახლოეს დღეებში. იმედია მომხმარებლები შეძლებენ თავისი ფულის უკან დაბრუნებას, რადგან ძალიან მტკივნეულია ხოლმე, როდესაც შენ ინვესტიციას კარგავ ესე უპასუხისმგებლო კომპანიის გამო. ახლა კი რამდენიმე სიტყვით ბიტკოინის გარშემო განვითარებულ სიახლეებსაც შევეხოთ. ცნობილი გახდა, რომ სამწუხაროდ ელ-სალვადორის მიერ დაანონსებული ეგრეთ წოდებული ვულკანო ობლიგაციების გამოშვება კიდევ გადაიდო და მათ გამოშვებას წლის ბოლოსთვის უნდა ველოდოთ. თავდაპირველად ამ ობლიგაციების გამოშვება წლის დასაწყისში იყო დაგეგმილი. ამის შედეგად ქვეყანა დაახლოებით 1 მილიარდი დოლარის ღირებულების მობილიზებას გეგმავდა, რომლითაც კრიპტო ქალაქის აშენება უნდა დაფინანსებულიყო. სამაგიეროდ ელ-სალვადორისგან განსხვავებით ჩვენმა მეზობელმა ირანმა იყო ჩაღა და მან ოფიციალურად დააკანონა იმპორტის დაფინანსება კრიპტოვალუტების გამოყენებით. როგორც ჩანს, ეს დაკავშირებულია ირანზე დაწესებული საკმაოდ მასშტაბური სანქციებით, რომლებიც ჯერ კიდევ 79 წლიდან არის ძალაში. შეგახსენებთ, რომ ირანმა ჯერ კიდევ 2019 წელს კაცრი კრიპტო რეგულაციები შემოიღო და მაინინგი, ისევე როგორც კრიპტოვაჭრობა, არასანქცირებულ საქმიანობად გამოაცხადა, მხოლოდ ლიცენზირებულ მაინერებს აქვთ ქვეყანაში კრიპტო მაინინგის უფლება. ამით ირანი ცდილობს ენერგო კრიზისი აიცილოს თავიდან. აკრძალვების მიუხედავად, როგორც ჩანს, ქვეყანას ყველა შემთხვევაში დაჭირდა იმპორტის კრიპტოვალუტების დაფინანსების ლეგალიზება, რადგან სხვანაირად ფიზიკურად ვეღარ ახერხებდა სანქციების გამო საერთაშორისო გადარიცხვების განხორციელებას თავისი ირანული ვალუტით, ასე ვთქვათ. ქვეყანაში ასევე დაანონსეს ეროვნული ბანკის ციფრული ვალუტის გამოშვებას, ეგრეთ წოდებული CBDC-ის გამოშვებას, თუმცა ამასთან დაკავშირებით ზუსტი გეგმები, ვადები და ისევე როგორც ტექნიკური ფრეიმვორკი აი ამ CBDC-ის ჯერჯერობით ცნობილი და გასაჯაროვებული არ არის. მოკლედ NFT-ები და NFT-ების ბაზარიც მიმოვიხილავთ. გასულ კვირას არწდებოდა სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, როგორი შეიძლება იყოს ბრიტანეთის Royal Mint-ის მიერ გამოშვებული NFT-ები, უბრალოდ დაანონსებული NFT-ების გამოშვება. Royal Mint ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ფუნტ სტერლინგს უშვებს ჭრის, ასე ვთქვათ, და მათ დაანონსეს სწორედ აი ამ მომავალში NFT-ების გამოშვებაც. საზოგადოების გარკვეული აზრით, ასე ვთქვათ, შესაძლებელია, რომ ეს NFT-ები საკმაოდ ზუგდიღებს და ახლობით 10 მილიონ ფუნტზე იყოს საუბარი და ბონუსად დედოფალთან ويكენდის გატარებაც მოყვებოდეს. საზოგადოების მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ პირიქით აღნიშნული NFT უნდა იყოს ხელმისაწვდომი ფართო მასებისთვის, უნდა იყოს უფრო იაფი, რადგან სხვა მხრივ დისკრიმინაციული იქნებოდა ისეთი NFT, რომლის შეძენაც მხოლოდ მილიონერებს შეეძლებოდათ. ჯერჯერობით ეს ყველაფერი ჭორების და სპეკულაციების დონეზეა, დაველოდოთ როგორ NFT-ს გამოუშვებს Royal Mint-ი, მე ძალიან მაინტერესებს თქვენთან ერთად. Prada, Jason, Gucci და კიდევ სხვა ცნობილი fashion brand-ი სრულფადა უფრო აქტიურად იყენებს NFT ტექნოლოგიებს საკუთარი ბიზნეს ამოცანების შესრულებისთვის. ახალი ტერმინი NFT getting-ი ისე დაფუძნდა, ასე ვთქვათ, რომლის გათვალისწინებითაც ბრენდები NFT-ების გამოყენებით საკუთარ მომხმარებლებს, იგივე NFT ჰოდლერებს ექსკლუზიურ შეთავაზებას უკეთებენ. ამით ისინი აკონტროლებენ გარკვეულწილად მომხმარებლების ჩართულობას მათ ბიზნეს აქტივობებში და სხვა სხვა კომერციულ აქტივობებში, უკეთებენ ექსკლუზიურ შემოთავაზებებს და ამ გზით ახერხებენ community building-ს, ანუ
საზოგადოების მათი ბრენდის გარშემო შემოკრებას. ექსპერტების აზრით, აღნიშნული პრაქტიკა, ტოკენ გეთინგი კიდევ უფრო და უფრო გავრცელებული და ასე ვთქვათ, მეინსტრიმული გახდება 2023 წლისთვის და უკვე სხვა ფეშენ ბრენდებიც გამოიყენებენ ამ პრაქტიკას. 2022-ს რაც შეეხება, ჯეისონმა და პრადამ NFT-ებად უკვე დამინთეს ბილეთები სექტემბრის მოდის კვირეულებისთვის, ხოლო გუჩიმ ჯერ კიდევ ივნისში გააკეთა სუპერ გუჩი წვეულება, რომელზეც ექსკლუზიურად თავისი NFT ჰოდლერები დაპატიჟა. და ბოლოს, ყველაზე მაგარი ნიუზი განსაკუთრებით ციფრული არტისტებისთვის, კომპანია მეტამ განაცხადა, რომ ის Facebook-ის და Instagram პლატფორმებზე NFT-ების ინტეგრაციას მოახდენს, შედეგად კრეატორებს შეეძლებათ ოფენსიზე დამინთული სხვადასხვა მათი ნამუშევრები პირდაპირ დააინტეგრირონ და განათავსონ Facebook-ის ან Instagram-ის პლატფორმაზე და ამ ხრივ მოახდინონ მათი რეალიზაცია ძალიან მარტივად და უფრო მარტივად მიაწვდინონ თავიანთი ნამუშევარი ფართო საზოგადოებას. ტექნიკურ დეტალებს რაც შეეხება, როგორც ცნობილი გახდა, საწყის ეტაპზე Facebook-ის და Instagram-ის დაასაპორტებენ ისეთ ვოლეტებს, როგორიცაა Coinbase ვოლეტი და Metamask-ი, ასევე DeFi ვოლეტი, პლატფორმები ინტეგრირებული იქნება ისეთ ბლოკჩეინებთან, როგორიც არის ეთერიუმი, პოლიგონი და ფლოუ ბლოკჩეინი, ასე რომ NFT კრეატორებო გააქტიურდით, არ შეშინდეთ აღნიშნული რეცესიით და ოფენსიზე მოცულობების და ფასების ქვევით ამოსვლით. შემდეგი წელი საკმაოდ საინტერესო იქნება, პირდაპირ Facebook-ზე და Instagram-ზე შეძლებთ თქვენი ნამუშევრების ხალხისთვის წარდგენას და შემდეგი უფრო მარტივად რეალიზაციას. მადლობა მეგობრებო ყურადღებისათვის, დღეისათვის სულ ეს იყო. სამწუხაროდ დღეს გათამაშება არ ქონდა, მაგრამ შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გვექნება, ამიტომ რომ არ გამოტოვოთ ჩვენი გათამაშება, აუცილებლად დააჭირეთ ზარისღილაქს ხელი და გამოიწერეთ ჩვენი არხი. თუ მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი ვიდეო, დააჭირეთ ლაიქს, თუ არ მოგეწონათ დააჭირეთ დისლაიქს და დაგვიწერეთ თქვენი შენიშვნები კომენტარების სახით ქვემოთ, თქვენი აზრი ჩვენთვის მნიშვნელოვანია. გემშვიდობებით, დროებით.